Kartul etneba axal monatsemta bazas khnis, sadats informatsia ikneba impirebze, romlebits zaodobashi sva kanonsatsinaqdego kmedebebshi mukharasta shantashi arian chartuli, aseve amgor kmedebebs sajaro ditsoneben. Politsapchos gadatsqotilebis shesakheb informatsia partiuli strukturebis meshveobit shegrovdeba. Monatsemta baza gantavsdeba spetsialur webgvardze, ikneba sajaro da gamjrole sakartvelos mokhalakhebistvis. Kartul etnobis initsiativas opozitsiashi represiebis mtselobad miichneven da ambobben rom khelisufleba sazogadoebis daqopas tsdilobs. ბოლოკვირების განმავლობაში საზოგადოებამ იხილა პარლამენტის შენობის ძალადობრივი შტურმი, სამართალ დამცველებზე თავდასხმა, კანონსაწინააღმდეგო მეთოდებით მოქალაქეების გადაადგილების შეზღუდვა და ამით უკმაყოფილო მოქალაქეებზე ფიზიკური და სიტყვიერი ძალადობა. აგრეთვე მუქარა და შანტაჟი, რომელსაც ისინი ხელოვანების, სპორტსმენების, პოლიტიკოსების და საზოგადოების სხვა ცნობილი წარმომადგენლების და მათი ოჯახის წევრების მიმართ იყენებენ. ამ მოცემულობიდან გამომდინარე, სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად მართველ პარტიასაც ეკისრება პასუხისმგებლობა დაიცვას მოქალაქეების, სამართალდამცავებისა და საზოგადოების გამორჩეული წევრების ლეგიტიმური ინტერესები. ამ მიზნით ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებით, პარტიული სტრუქტურების მეშვეობით ვიწყებთ მონაცემთა ბაზის შექმნას, სადაც თავს მოიყრის ინფორმაცია ყველა იმ პირის შესახებ, რომელიც ძალადობაში, სხვა კანონსაწინააღმდეგო ქმედებებში, მუქარასა და შანტაჟში არის ჩართული ან ამგვარ ქმედებებს საჯაროდ იწონებს. ქართულ ოცნებამ ამ მოძელადებზე ლაპარაკი, მე მგონი, უნდა შეაჩეროს ახლა მაშინ ლევან ხაბიშვილის ცემის ფაქტი არ დავიწყებია და ძალა არ იყო პაპუაშვილის და რომ ისულიყო და რა ვიცი, ადამიანისთვის მოეკითხა მაინც და ვის ძალადობაზე ლაპარაკობს. ეს არის ასე თქვა პირდაპირ თქვა სტიგმატიზების მცდელობა, რომ ვიღაცას მოერიდოს მერე და თქვას, რომ აი აქციაზე თუ გავალ პაპუაშვილი ახაც სია შემიტანს და მე არავის გავალ აქციაზე და არც პაპუაშვილის ის არ მეშინია და არც არავის მოძალადების ის გაკეთება უნდა დაიწყოს ქართული ოცნებიდან. ასეთი ბაზა, ეგრეთ წოდებული არაკეთილ საიმედო ადამიანების ბაზა იყო საბჭოთა კავშირში და შემდეგ მოყვებოდა რეპრესიები და ამ ადამიანების გაწიმბირება. და ასეთი ბაზა არსებობდა ფაშისტური გერმანიის დროს. ყველა კანონი, აგენტების უსული კანონით დაწყებული, დამთავრებული სხვა კანონები და მათ შორის აი ამ რეესტრის შექმნა, ეგრეთ წოდებული რეესტრის შექმნა, ემსახურება ერთ მიზანს: დაიწყოს რეპრესიები და ამ რეპრესიების შედეგად შეინარჩუნოს ქართულ მოსდებამ და ძალაუფლება. შალვა პაპუაშვილს ვერ გაურკვევია ოპოზიციაშია თუ ხელისუფლებაშია, იმიტომ რომ ღიად გითხრა, რომ მისდევს ელენე ხოშტარიას და დროას და გირჩის ტაქტიკას და აკეთებს მონაჯის ანალოგს. Ну, სასაცილოა, სატირალე რო არ იყოს, მით უფრო მაშინ, როდესაც ლაპარაკობს რაღაცა სიაზე ის კაცი, რომელიც ხელისუფლებაშია და ამ ხელისუფლებას ყავს შესაბამისი სამსახურები, იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ სუსი, რომელიც ქართული ოცნების ფირილად არის გადაქცეული, მაგრამ ეს არის რეპრესიების დაანონსება. მონაჯიზე არის განსხვავებული აზრი, ვისაც აქვს იმის სიმაშვებია, რა ქვია, აფიშირებას. ანუ ის არის მტერი მათთვის, თუ განსხვავებული აზრი გაქვს. ეს აქ ჩვენ ასე არ ვაკეთებთ. ჩვენ ვაკეთებთ განსხვავებული აზრი უნდა კონდეს ნებისმიერს, ხო? ამისთვის ეს მოვიპოვეთ ჩვენ, რომ დღეს სააკაშვილის რეჟიმით არავინ არ დევნის განსხვავებულ აზრს. ჩვენ ვამბობთ, ის ვინც აბულინგებს საზოგადოებას, ის ვინც შეურაცხყოფს, ის ვინც ეკლესიას უტევს, ის ვინც საჯაროდ გამოდის და დამხობისკენ მოუწოდებს, რომ მათი სახელი და გვარები იყოს იდენტიფიცირებული.